დღეს თუ მსოფლიო ოლიმპიადები იმართება და ხშირად ამის მიხედვით ჯიან ამა თუ იმერის სულიერ თუ ფიზიკურ სიძლიერეზე რატომ ძველად ქართველებსაც არ შეეძლოთ თავის სულიერი კულტურის გამოსახულებას აი თუნდაც ქართული კანონები ესწრება. ნათელ შეამბობს ნიკო კეცხოველი ძალიან დიდებულად ამბობს. ჭიდაობა ჩვენში მარტო სპორტი არ იყო. იგი ერთ-ერთი კომპონენტია ერის სულიერად ჩამოყალიბების საქმეში. იგი საუკუნეთა მანძილზე ყალიბდებოდა და ბოროტება მისი უყურადღებოდ დატოვებოდა. ქართული ჭიდაობა ისეთივე ეროვნული საუნჯია, როგორც ქართული ფოლკლორი, ქართული სიმღერები, ქართული ხუროთმოძღვრება და სხვა. მისი დაკარგვა არ შეიძლება მოძღვრავს ქართული ჭიდაობის სწორუპოვარი ქომაგი აკადემიკოსი ნიკო კეცხოველი. ქართული ჭიდაობა ქართველი კაცის ნიჭის აზრის და გონების ნაყოფი არის. მრავალ ერთად ჭიდაობის თავიანთი სახეობები, მაგრამ ქართულ ჭიდაობასთან ერთ-ერთი ვერ მოვა. ყველა ბუზი ბზუისო, ფუტკართა ყველა ტყუიცო. ნამდვილად აი ეს რო იმადა. თორე შედარების უნარი ხო გვაქვს? ქართული ჭიდაობის ფასი ქართველმა კაცმა ძალიან კარგად იცის, იმიტომ რომ ქართული ჭიდაობა ჩვენი პირველ საწყისი ცივილიზაციიდან ერის წარმოშობასთან ერთად შესაძლებელი და შედუღაღებული სპორტული სახეობაა. ქართული ჭიდაობა საერთოდ ყველა ჭიდაობის საწინდარი იყო და არის დღესაც. თუ კი რომელიმე მოჭიდავეს ჩვენ დიდ მოჭიდავეს დავასახელებთ, არ შეიძლება რომ ყველა მათგანს ქართული ჭიდაობის გაკვეთილები არ ქონდეს ჩატარებული და ქართული ჭიდაობიდან არ მოდიოდეს. მოგწდა ამბავი იმ დიდი ქართველი ფალავნებისა, რომელთა სახელები გვირგვინავდნენ არა მარტო კავკასიაში, შორეულ რუსეთსა და ევროპაში, ხშირად ამერიკამდეც აღწევდა. მახსოვს რომ მამაცემა მიამბო შვილო საქართველოში ჩამოვიდა ერთი ტირალიზა. ბევრი აქცია და მოთხოვა სანამ კაცს არ გამომინახა რომ მეტამაქციას მე აქედან არ წავალო და ჩემი ხარჯი და გამიღო. ბოლოს გამოერკვა ვიღამას უთხრა რომ მოჭიდავი არის ხიზამბარელი გორში. დაფრინეს კაცი გორში. ჩამოიყენეს ეს ხიზამბარელი. აკერდა გასულა დაულევია კიდევ ერთ ჩაფიყვინა. ვის რამ თათოს დაულია ხელი გაუხეთქებია მაგას. ამითი გაცავდა. მე-19 საუკუნის ბოლოს ასპარეზზე სახელოვან ქართველ ფალავანთა ახალი პლიადა გამოჩნდა. ბეჭდაუდებელი ნესტორ ესებუა, კისრულის დიდებული ოსტატი, გაუტეხელი და უღალატო კულა გლდანელი, დევივით ძალის მქონე კოსტა მაისურაძე, საოცრად ტექნიკური კოლი აქვარიანი, ძმები ეგნატაშვილები, სანდრო კანდელაკი, მიშიკო მაჩაბელი, საშო ვერელი და სხვები. 1912 წელს იანა ჩამოსულმა ფალავანმა გვარად ახტის სულეიმანმა დააქცია ჩვენი იმ დროის გამოჩენილი ფალავნები. ჯერი მიდგა ირაკლი კახელზე. გერგენაძის იყო, სადაც გვაჩენდა მიდიოდა მარცენაში ჩაკეტილი შეაფეყიტულა. მაგარი. შუამავალი მსაჯად მაშინ იყო ვანო შენდაუღა ჩიბალოვი. ირაკლი გვაჩენდა, როდესაც გავიდა, თუ არ იყო ერთი წუთი და თავის ხერხი ქონდა საღველი ტექსტებს. ხერხი ჩაუვლეს. აი ეს მისცემა და ესე გამაგადაა. ეს რასია და ბიზნესს. პირველად ავნახე სანდრო კანდელაკი, დემელბეგი იყო კიდე გირავიკი და იმისენი, სადაც სანდრო კანდელაკს მოაბეს ორი ცხენი
კლავებში რო გააწევინეს და ვერ გაახსნიდეს ხელი სანდრო კანდელაკი. სანდრო კანდელაკი დატრიალდა და ეს ორი ცხენი როგორც წყავარი ისე მოიფრიალა ამ იმაზე მინდორზე. აბა მაყურებელს უკეთესის რა უნდა და მე ჭიდაობა და ისენა. ვაშკაცურად გინდა ავიჭიდო. მოდი თუ ეგრე ძალიან გულით გინდა. აბა ბიჭებო, კანი. კანი ბიჭებო. გიდი. შენა ბიჭო მაგარი ყოფილი ხარ დაკახელი კანი ბიჭო შენა ბიჭო მართლა მაგარი ყოფილი ხარ შენ გენა ქართველი კაცი ჭიდაობდა ის რაც ეცვა ჩვეულებრივი ჩოხით ჭიდაობდა და განსაკუთრებით მინდა ვთქვა რომ არ ჭიდაობდნენ თქვათ აი იყო ეგრეთ წოდებული საგარეო და საშინაო ჩოხა ჭიდაობდნენ საშინაო ჩოხით უბრალო ჩოხით და აი რამ გამოიწვია ეს ფორმა რომ ეს მოკლე სახელო ის გამოიწვია იმან რომ ზოგჯერ გამოდიოდნენ ის კარგი შეიძლება ქორწილში მიდიოდა კაცი და კარგი ჩოხა ეცვა და გავიდოდა საჭიდაო და დაეხეოდა თქვა და მე ვეღარ მიდიოდა და ამიტომ იფიქრეს და ნუ დაამოკლეს წლებამდე უნდა აღინიშნოს და ხაზი გაეშვას იმას, რომ ეს ფალავნები ასპარეზობდნენ თითქმის ჩვეულებრივი ტრადიციული ჩოხით, მაგრამ ხელებს იკაპიცებდნენ და კალთებს უკან გაქონდათ კალთები და გადადიოდნენ და სახე ქონდა აი ნამდვილი ქართული სამოსის ყველა რეგიონში იყო ეს ყენობა და ბერიკაობა და აქ იყო ჭიდაობაც და რაღაცა თუ შემორჩა კრივი, მარტო კრივი გონია თუ ყენობას და ბერიკაობას იყო კრივი, მაგრამ იწყებდნენ ჭიდაობას. წინათ იყო ყველგან სოფლებში, ყველიერი ტარდებოდა ყოველ წელს. იმ ყველიერში იკრიფებოდა მთელი იმ კუთხის ხალხი და ასაკობრივი ხალხიცა და ახალგაზრდების და იქ იყო ჭიდაობა. იმართებოდა ხოლმე დღეობები, განსაკუთრებით ეს დღეობები საღვთო დღეობები იყო ღვთაებობა, მარიამობის, სხვადასხვა დღესასწაულები, გიორგობა. ჩვენთან მაგალითად მარტყოფში აპარნობა იმართებოდა ხოლმე პირველად იქ ვნახე როგორ ჭიდაოდნენ მწვანე ბალახზე ქართული მოჭიდაები. სანეზლაოს დებდნენ, აი მოჭიდავე რო და აი არა ჩემი გაიმარჯვებს, არა ჩემი და სანეზლაოს დებდნენ
და რომელიც გაიმარჯვებდა, ვისაც შეძლებული იყო, რა თქმა უნდა, მე იმას ფულით ასაჩუქრებდნენ და ამასთან ერთად ასაჩუქრებდნენ ჭედილა იყო ტრადიციულად მიღებული, ჭედილას გადასცემდნენ. შემდეგ ეს შეგროვებული ფულით ეს ძმაკაცები რომ ერთმანეთში შუღლი არ ჩავარდნილი იყო და ბზარი არ გაჩენოდა ძმაკაცებს, მიდიოდნენ შემდეგ და მიდიოდა ქეიფი, შემობატონო ყვარზე ტივზე მთელი ამბავი და ეს აი ესეთ ფარდებოდა, ეს შერკინებები ფარდებოდა მეგობრული სულისკვეთებით. ისეთი ლამაზი წესები აქვს ამას ურთიერთპატივისცემის, აი ურთიერთ ასე ვთქვათ დამოკიდებულობაში ერთი ოტისოდენ ან ცინიზმის ან რაღაც გაუგებრობა არ ახდება იქ. და მე მიყვარს რომ აი ქართველმა კაცმა აი ეს ულამაზესი სახეობა როგორ აიტაცა და მის ბუნებას როგორ შეერწყა ეს სახეობა ქართული ჭიდაობაში. აინდული ბუნება, რომელიც ქართველ კაცს გააჩნია, ჩაქსოვილია ჩვენს ქართულ ჭიდაობაში. დაცემულ ხელს არ ახლებ, წამოაყენებ და თანაბარ პირობაში უართა პაექრობას. მის ყოველგვარი ზემოქმედება, მიწოლა, გადაგორება აკრძალულია. საწინააღმდეგოდ ზემოქმედება ყოველად დაუშვებელია. წელს ქვევით, ხამარს ქვევით ხელის ჩავლება სასტიკად აკრძალულია, რამე თუ ფეხებში ხელის სწავლება და ეს რავაშკაცობის საქმეები სერყოს მაპატიეთ და ძაღლები ეტანებიან ფეხებში. საქართველოს იმით არის განსაკუთრებული, რომ ჩვენს თითოეულ კუთხეს აქვს თავისი კუთხის დამახასიათებელი ჭიდაობა. ზოგად ქართული ჭიდაობის გარდა. ეს ზოგად ქართული ჭიდაობა, რომელსაც ჩვენ ახლა ვუყურებთ, ეს არის ქართლ-კახური სტილი. ქართლ-კახური, რომელიც არის ზოგად ქართული და ყველა კუთხეს განსაკუთრებით აი მინდა ვთქვა, აი სვანებს აქვს ლიბრგიელი, რომელიც დღეს აი ამ ჭიდაობის ასლი ზუსტად არის საერთაშორისო ჭიდაობა ქამრებში. აი ეს ზუსტად ასე ითარგმნება ეს ახალი ჭიდაობა. ეს მუსიკა, რომელიც ასე დიდებულად შეერწყა ქართულ ჭიდაობას, ნამდვილად ყოველთვის დიდი ღონისძიება თუ პატარა ღონისძიება საზეიმო ერთ-ერთს აძლევს ჩვენს ეროვნულ ჭიდაობას. არცერთ ჭიდაობას არ ახლავს მუსიკა და ქართულ ჭიდაობას, როდესაც ეს დუდუკი და დოლი რომ ამღერდება, ყველა მოჭიდავეს დამერწმუნეთ და თუ გნებავთ ცალ-ცალკე გამოკითხეთ, მთელი კუნთები, ორგანიზმი უცეკვავს და უხდის. აი ესეთ აზარტს აძლევს და ეს მუსიკა და ეს ქართული ჭიდაობა ისია ერთმანეთში შერწყმული, რომ ალბათ უერთმანეთოთ მათი წარმოდგენაც კი არ შეიძლება. მუსიკანტები რო არაყავდნენ, იქ იყო ძველი ქართველი მომღერლები და ისინი ქართული საჭიდაოს, გარეკახურ საჭიდაოს მღეროდნენ და იმაზე ჭიდაობდით ხოლმე. ჩვენთანა ზურნად არავე არ იყო ეს რამე. ჩვენთან იყო ჭიდაობა, დაიწყო შავთვალა იყო ხოლმე ხურხული. ეგენი მახსოვს კარგად, მე კაკაბეთიდან იყო კიდე რა, მაგარი მომღერლები იყვნენ, რა, ჯიღაური ბუზიაშვილი იყო კიდე გიორგა, სიშუბელთან მიდიგა. დაიწყებოდა სიმღერა. არალალო, არიცლალო ბანებო,
ისა სასეკვაო. ჩამოული და ეს სიმართლე ისე უნდა გასულიყო როგორც ძები. სანამ ესე იგი მერქნის დამუშავებას დაიწყებდნენ, იყო ჩვეულებრივ ბზაზე და თივაზე ჭიდაობდნენ. ჩვეულებრივ თივაზე და უფრო მაგის წინ მინდორზე ჭიდაობდნენ. როდესაც მინდორზე დააგდებდნენ, ალბათ და გვერდები, ნეკნები დაემტრეოდათ, მე შემოიღეს ვთქვათ ისა თივა. თივის შემდეგ, როგორც გითხარით, მერქნის დამუშავება როცა შემოვიდა, მაშინ ნახერხი მოიგონო. მუხლიკურები მქონდა დაცვლებული ამ პირდაპირ წარიაზე გაჭიდეებდნენ ხოლმე მაშინ ნახერხიც კი არ იყო რომ ნახერხზე ბეჭდავდნენ მეორე რამე ძალიან ისეთი გასახსენებელია რომ ჯერ სოფლის ბიჭი რომ ნამჯაში და ეზოში და წვანეზე რომ იწყებ ჭიდაობას მაგრამ შემდგომ როცა წამოვიზარდე მე ყველაზე დიდი ფუფუნება იყო ნახერხზე ჭიდაობა. და ეს გრძელდებოდა დიდხანს, ესე იგი ნათურების შუქზე და იყო ესეთი შემთხვევებიც რომ თუ წავიდოდა დენი მანქანების შუქზე მიდიოდა ეს ჭიდაობა. ხშირად გვიჭიდავნია კლუბის წინ შებელი ეყარა ქვები და იმაზე მიჭიდავია და მე ცივილიზაცია შემოვიდა ნახერხი ეს ვაკეთებდით ყოველ ზაფხულს ეს პატრა ბავშვები
ძალიან მაგარია ქართული ჭიდაობა, ძალიან მაგარი. იმიტომ რომ აი მე სულში მიზის. ნახევრი მუსიკა ადამიანს მატებს კიდევ უფრო მეტ ჟილკას. იმას თავისი ხიბლი აქვს, იმ ნახევრს, იმ მუსიკას თავისი ხიბლი აქვს. ხელი არ უყავდა, მაგრამ შევძელით ყოველგვარი საკითხების გადაწყვეტა. დავიწყეთ ვარჯიშები. იშოვეთ ჩვალოს მეშოგები და შევკერეთ ჩოხები. როდესაც მოედანი დავამთავრეთ, მომიხდა სադրიდიაში ჩასვლა და დავინახე სპორტულ მაღაზიაში იყიდებოდა ქართული ჭიდაობის სახელმძღვანელო ილო თომაშვილის მიერ შედგენილი. ამა ჩემს თხოვე და მიყიდა ეს წიგნი. ამ წიგნის საშუალებით ვიცხრნებოდით ჩვენ თვითონ კითხულობდით და ზოგს შეცდომით, ზოგს კანონზომიერად სწავლობდით ილეთებს და შეიძლება ითქვას თვითნასწავლი გამოვედით. წიგნიდან უფრო სწავლობდი. თომაშვილის წიგნი იყო ქართული ჭიდაობის, სადაც ილუსტრაცია იყო ილეთების. ხოლო იცი როგორი? აი აჩვენებდნენ შუაფეხი როგორ უნდა ჩამიხვდნენ და აყვანილი რო ყავდა საწინააღმდეგო ილეთზე. აი ეგეთ ერთჯერადი ილეთები იყო სურათად დახატული. აი მოგვერძე როგორ უდევს თეძოზე და გვერდი შეგდებული აქვს. აი ესეთი ქართულ ჭიდაობაში ხო დგომშია ჭიდაობა რა. დგომიდან იქ ფეხში ვერ ჩავლებ ხელ. სულ ძირითადად უნდა იყოს ცერები, გამოკრები, შუაკაურები, მოგვერდები და კისრულები. და გადავლებული ზემოდან ჯერ გადავლებულს ვეძახით. გარე ფეხი რომელიც გადავლებით კეთდება გარე ფეხი. სხვანაირად ვერ გააკეთებ. ხშირად იბადება კითხვა, საიდან რატომ მაინდა-მაინც დგომში ჭიდაობა? დგომში იმიტომ იყო ეს ჭიდაობა, რომ მას ჩვენ მებრძოლებს არ ქონდათ იმის საშუალება, რომ დაბლა ესე იგი გაეგზელებინათ ორთაბრძოლა, იმიტომ რომ მას შემდეგი ევლოდებოდა შემდეგი მომხდური და ამიტომ ის ხვალამოღებული ბრძოლობდა დგომში და აი შეინარჩუნა შემდეგ ეს გადავიდა სპორტის სახეობაში და სწორედ ეს განაპირობებს მის ასეთ შემართებას. ქართულმა ფალავნება გაამდიდრეს, გააკეთილშობილეს, უფრო დინამიური და ვაჟკაცური გახადეს. ჩოქბჯეინდან ფეხზე დააყენეს, გამართულ ფეხებზე დააყენეს და ჭიდაობა ვაჟკაცური ხასიათი მიიღო. დიდი ღვაწლი მიუძღვით ჩვენ სახელოვან ფალავნებს, არსენ მეკოკიშვილის, მირიან სალქალამინიძეს, გივი კარტოზიას კლასიკურ ჭიდაობაში, ბაკურაძეს, კიკნაძეს, ქიბროწაშვილს და სხვა მრავალ და მრავალს, რომლებმაც აი რომ იტყვიან სარმა მოგვერდა კისრული სოფლიოს გააცნეს სოფლიო შემოატარეს ამ ფანდებით ამ ფანდებმა შემოატარა ისინი სოფლიო და აჩერეს სოფლიოს აი ეს დიდებული ვაჟკაცური სახეობა ქართული ჭიდაობისა. შეგიძლია აი ვამაჩუა შარმა აიღო გადმააგდო უკან. აქედაში გადაიგეთებიო ვენი ხეხი გააკეთე. ყველაფერი შეიძლება. გადაიდე გარეთ ჭიდაობა. არ უნდა ხდება როგორ ეძო. ეძო. ჭიდაობა ხდება წილი ფეხი. ჭიდაობა ხდება აი ბრუნი. სინამდვილეში საქართველოში ძიუდო შემოვიდა 1964 წელს სინამდვილეში. აი ამ 64 წელშივე რომ ჩვენი ორი მოჭიდავე ანზორ კიკნაძე და ფარნაოზი, იგივე თამაზი ჩიკვილაძე ოლიმპიური მესამე პრიზიორები გახდნენ ბრინჯაოს მედლის მფლობელები და იქ მათ განაცვიფრეს ამ თავიანთი ქართული ჭიდაობით. აი იმ მომენტიდან უკვე დაინტერესდნენ იაპონელები და აინტერესებდათ რომ რა იყო ეს ქართული ჭიდაობა რომ აი ესე ამარცხებდნენ თვითონ ძიუდოშიც კი. პატარა რო ვიყავი, თუნდაც ახმედაში ჭიდაობდი, ქართულ ჭიდაობებს, ბევრი რამე შემძინა, ანუ ის კისრული, ის მოგვერდი, ბრუნი, თუ რამე ვიცი, ალბათ უფრო აი აქედან შევისწავლე მე ეს ყველაფერი ქართული ჭიდაობიდან. არ შემიძლია არ გავიხსენო შოთა ჩოჩიშვილი, რომელმაც მთელი თავისი ცხოვრება აი იმ ძიუდოში, რომ სადაც პირველი ოლიმპიური ჩემპიონი გახდა,
ქართული ჭიდაობით გახდა. მას ძიუდო სილეთი არასოდეს არ გაუკეთებია. არც სხვა ილეთი. მისი ჭიდაობა იყო ცერი, მოგვერდი, გადავლება, ბრუნი. ესე იგი სუფთა ქართული ჭიდაობით მოიარა მთელი მსოფლიო და მთელ იაპონელებს ჩაუტარა ძიუდოში გაკვეთილები. აი ამ მისი ქართული ჭიდაობით. მაგრამ თქვენ მაინც რომელიღაც ხმარობთ კარგად. უბრალოდ მოგვერდი. მოგვერდი და შუაფეხი და დამოკიდება. წილფეხსა მემრე. მე რო ძეობდი ხო ჩემი ერიდებოდა. ხო გადაგებდა ვიცი, რომ ჩემი შეში ქონდა. რა დევიდ მე ორი ფეხიდან ვიყავი. მაგრამ და მე ვიკინებიდო და გაბერდა. მას ვენდება, მე ამაზე ჩავდი, შუაფეხი მივედი. იმან 100 ფეხი უნდა მეოთხე გავა დავტოვებდა. მე ამას ჩოკიდან და ვიკინები. მე ვასწრებ, დასწოლებადია. ქართული ჭიდაობიდან წამოვიდა ზუსტად ის სიტყვა, რომ ხერხის ჯობია ღონესა თუ კაცი მოიგონებსა. აი ახლა კიდევ დაუბრუნდები სიმონ მაისურაძეს, რომელიც შესანიშნავი ქართული მოჭიდავე იყო, სულ 74 კილოს იწონიდა, 72-74 და აბსოლუტური ჩემპიონი ხდებოდა, ორჯერ გახდა აბსოლუტური ჩემპიონი, ფალავანი საქართველოსი ქართულ ჭიდაობაში. საქართველოს ფალავნობამდის მე 50-ში და 11-ში თბილისის ფალავანი გავხდი. ახლა კიკნაძეს მონაწილეობდა, რაზმაძეც ისინი სამიმიდან თბილისიდან სახელოვანი ისინი ვინც იყო. ყველას მოუგე და ორჯერ გავხდი თბილისის ფალავანი. 52 წელში უკვე აბსოლუტურ ფალავნობაზე არა და იმედა 49-დან 52-მდე საქართველოს ფალავნობა არ ჩატარებულა. 52-ში ჩატარდა მივიღე მონაწილეობა და გავხდი ფალავანი. ჩვენი ჭიდაობა იყო ისეთი, რომ მეტყოდნენ, რომ აქაა ხალხი უარი თქმარი ავისოდნენ. ზოგმა იცოდა აბა ვინ არის, ამოტელა, როგორია, თუ ჭიდაო, სახლის მომენტ აიყვანო გას. ადეგად და დეეთი. მე ვიყავი 77 კილოზე არ დავსრულა. მაგრამ 150 კილოიანი ხალხი დამჭიდებია და წამიქცევია. კანდელაკი ჩამოვიდა, ჩამორეკა ბიჭები საწიდაოდ, ვიტა გდანელიც აქ იყო, მეჯვიხეველის კიდე სხვადასხვა იყო. 6-7 კაცი იყო. და მაშინ ხო ერთი არ იყო გასულ, მაშინ ვესე ყოფილიყო, სულ სხვა იყო. მაშინ არც წონა იყო, არც ერთი, არც მეორე კურს ვინ გიგდებდა, არავინ. შეინებითად ჭიდაობდით, არც სწავლა ჰქონდა არაფერი. ორი დამიბარა მეზურშვილი იყო, აი ახლა რაიკომის დივანი იყო, მაგის დიდა იყო. უნდა გადმოხვიდი ახაო, გადავი ლაგინე რა შეესაქმე. ვიტა გდანელი იყო, ერთი ყაის ხლარდულით. აი მაი დეეჭიდებიო. დასო დაწერე ჩემს თუ ერთია, რა ვიცი რომელიც გინდა იყო მე. დამწერა იმეთა. აბდე გამოვიდა თუ მე ბიჭმა შამაგინე, ეგეთო მე მაგიდო დავატირე, მაი ეგეთია როგორც ეგალაპარაკობს, ზოგადად ზედაროდი სამუქრეს. ეს მიტაგდანელი ამ სცენაზე გამოვა და გათო რავი ხელებს ესე მისვრება ფეხებს ტრაკიდუმაზე ისე გამოხანდა და შამამახდა როგორ შამამახდა ისევე დავაჯერე კონკრეტულად არ არის წაქცეული კიდე მეორე მე მეძახელი უნდა შეშობე და უყური პრეზიდენტი სადღა მეიდიხა რომ მეიდიხა თუ ამაი ტყულა თუ ამდა თქვიამეცე არიან პატარა წონის ხალხი, მარგველანი იყო ესეთი ანზორი, აბესალომ ციკლაური, რომელსაც 80 კილოები იყვნენ და აბსოლუტური ფალავნები გახდნენ. მეს მოდა რომ რადგან ქართველი ვაჟკაცი თუ ხარ ეს კარგი მოჭიდავეც უნდა იყო იმავდროულად. და ასე ბავშვობაში სულ ერთმანეთს სოფელში. რო შეხვდებოდით პატარა ბავშვები, ვეძგილებოდით ხოლმე ერთმანეთს. ან დიდი ბიჭები გვაჭიდავდნენ. შემდეგ სკოლაში მასწავლებელი იყო ფიზკულტურის საჭიდაოის ჰქონდა ორმო გაკეთებული ეზოში, სკოლის ეზოში და იქ რაღაცებს გვასწავლებდა. დასვენებებს ერთმანეთს ბავშვები სულ ვახევდით თანაც მხლარზე. აი ასე წამოვედით. It's